მოგეს ამბი ჩემო ზრდასება და ჩემო კარგებო, ჩემო მშვენიერებო, დღეს ჩვენ გავაკეთე ჩვენი ტრადიციული გაშლა. ანუ რა მომდევნო კვირის პროგნოზი რა ველოდება ნახოთ ახლა ჩვენ. Რა თქმა უნდა, პირველ რიგში გავაკეთე ჩვენ სიგნიფიკაცია. ნახოთ რა ენერგიებში იქნება ეს ენერგია, რა გვეტყვის. Taro, ნახოთ. Da, mereu o gol să am esperă, rogos, o des cariera, finanțe, da, urtier tobaha. Significația ce cneva și ignit i cit kvene, saris, ehl, esigi, am, nu, am guris energia. Da, ehl, nahut, cven, rahdeba, cariera și tkventan, am să pure, vi fața biznesi, axo, nahot. Este cineva significație, inspirat, cu angelul nebit, ucurat. Aki cineva ucure, ara ragvel de ba, omala cuirași, arceva ta vistava. Ehlav nahot, finanse bi, razgătuien, razgătuien finanse bi. Ехла рахтеба თქვენთან. Уй, ორი წამოვიდა რა кай. А, რა იქნება? Арчева. Ну, თავის თავად უნდა ნახოთ ახლა ჩვენ და გასაგავდებ ჩვენი საყვარელი თემა, ხო? Урти ერთობა. Так, ეს უკვე ზემოთ რომ მე თქვენ დაინახოთ კარგად ყოველფერი. Угу, урти ერთობა. Zatai sky, ehla rahteba, vistui sikneba, raikneba, mama valši, čevat kven, sjom, David Scott. Da, kai se ci osak, sjom, David Scott, David Scott, David Scott, abab nahot, nahot, čven, tavari, energie. Nu, ak rašim izlie githrat, kven, გეკნებათ ბევრი სამუშაო შემიძლია გითხრათ ეგრევე. კი ბატონო, ძალიან ბევრი, მაგრამ აქ არის როგორი მომენტი. აი იმის მიუხედავად, რომ ბევრი სამუშაო გეკნებათ, თქვენ მშვიდად იქნებით, გაიგეთ რა ხდება. ანუ რომ გითხრათ, რომ აი ძალიან იჩქარებთ, ან ძალიან რაღაც არა, ვიღაცისთვის იქნება როგორი მომენტი. ახლა ნახეთ, შეიძლება იფიქრებ თქვენ, რა შემიძლია გავაკეთო მე ისეთი გზით, რომ არ სამომავლოთ. ანუ როგორ არის იცით? Самомавлот, კი ბატონო, самомавлот, რომ გქონდეს თქვათ კარგად აი ფინანსური მდგომარეობა რა, აი ესეთი მომენტი შეიძლება იყოს აქ ვიღაცისთვის რა. იმიტომ რომ პრინციპში ეს უფრო აქ არის, როგორ იცით, შეიძლება даже დასვენება გქონდეთ მძიმე თქვათ პერიოდის მერე. ანუ სიმშვიდე. ან კიდე ფიქრიც იქნება, ხო, ფიქრები მომავალზე. კი, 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 კი. ანუ როგორ არის, იცით, როგორ გამოვიდე? Თუ დაუშვოთ ვინმეს თქვენთანაც გაქვთ რთული სამუშაო, თქვენ ახლა იფიქრებთ რაზე, იცით, როგორ გამოვიდი მე ამ მდგომარეობიდან? ანუ როგორ აქ ვიღაცისას შეიძლება ფინანსური რამე თემა რამისთვის დაჭირდება და მაგაზე იფიქრებ. Ну, модет ახლა ჩვენ უკვე დავიწყოთ პროგნოზი, ნახოთ მზე არის ბოლოში, ანუ მაინც ყველაფერი კარგად იქნება, ხო გეუბნებით? კი, გადასარევი, გადასა. ვინც აპირებს სწავლას, ანუ ეს იქნება რაღაცა თქვენთვის მაგარი ბიძგი რა, ანუ ძალიან, ძალიან. შეიძლება დაუშვოთ ვიღაცას თქვენთანგანს, მონდება სადღაც სწავლა, მაგრამ აქ არის როგორი მომენტი, იცით, რომ შეიძლება ინერვიულებ ცოტას, რომ იფიქრებ, რომ აი სად ვიშოვო თანხა, გაიგეთ, რომ ნუ დაგჭირდება თანხა და შეიძლება მაგაზე იფიქრებ. კიდე აქ ვიღაცას ძალიან გაუხარდება თავისი შვილის წარმატება, ესეც შეიძლება იყოს, ან ვიღაცას კიდე ვიღაცას მესიჯი არის იმის, რომ შეიძლება თქვენი შვილი მოვა და გეტყვის, რომ მინდა ოჯახის შექმნა. Ანუ რაღაც ან დაუშვოთ დიდი ხანი ელოდებოდი თქვენ სიტყვაზე ამ მომენტს და ეს ან წარმატება შეიძლება თქვენი შვილის სწავლობაში, გაიგეთ, აი სწავლა დაუშვოთ, ან დაამთავრა, ან ჩააბარა, ან რაღაც, ну, რაღაც გაგახარებს თქვენ თქვენი შვილი, აქ ვიღაცასთვის ექნება ეს მომენტი, ან კიდე
შეიძლება ვიღაცა გაიგებს, რომ არის ორ სულად. გაიგეთ? ესეც რა, ესეც იქნება ძალიან დიდი ბედნიერება ოჯახში. Anu randomi elete variante cu acțiune. Cărget năcut eșpa țin rachte va eșpa tkventan sam sahuri cariera business visra gapt. Nu ac năcut ac aris ruguri situație. Şefedet marta zalen uzlieresi. Rodsat kven ugva hart rubor. Icet ai zalen Vigațiste, sunt modete ca să ajară gașla, am idem vigațiste, svetul, e într-o randenie mi versez, da, ușu. Șeidzleba zogistui, si o struguri momente, meu cu ai dat zabuli situația, stilul maximal, rotul gavon clap de am situația, da, ca anurugurali se țiu cu vit, an, vit, men, vit, men, ai câte momente, imitorom, academians, unda gai, că ragața șețualu sau țilbat șețualu, ragața ahali minda, ugue, ca usadzlizi situația. Meore variante, șeidzleba iocos, imat visro, vins, martla, abelana, Rad, ai oil absolut urat naerat, stilops rom, ca un clav de situație, anu romelit se ha are sigur momente, ce troca stilopt tkven, da ușuat anahali samsahurs edzeb, da uș anahali sakme, anu ruguraris, ola naerat, ola persa, ca te tkven tvito, anu aka are sigur energie, ce troca adamiani, stilops ragața șețvalos, aia se ne dătua. An gauzos, aia este teoria variante. An șețvalos, an gauzos. Imitorom, situația are sucu, nu ți-o dai zaba, cargă dai zaba, dar ucu are stitcos ruguri moment. Ai mi maximal ura, să fac stilul cu ăla pe să mă gândesc tot mai hai să alep să dăm ei mare tkvens am chem sakmeshi imitorom tkven acu cu ăla pe rat shegezlo tkven ucu gaaketet gaiget imistvis ki batono ho Da, ucurugur hati cetro, anu minderu absolut urat, nu mogi ba gidat, rat kama unde șețva gidat, kargit shore ba gidat, șeidzleba, aki oski dervizi, vigați este să sete momente, ro, ar vici gide, anu variante bișei, lipa ca act, ca eget magram, act, kven ar nebdebit, kven nahet, ha ram, hala, zala, ca act, ai maximal urat, adamiani, stilobsta, схватаешь, что я бевристую се и кнебаро маршла, а хал эт абзагасула минда. Так, ола перс амистую свакете. Баба, в нахо техла чуэн, рогор и кнеба. Ак ситуация, мом девну куираши. Ак рогор и кнеба. Ак ауцилебат квен нахавт, გამოსავალს ყველა ვარიანტი რაღაცა ინფორმაცია მოგივა ან ვიღაცა დაგეხმარებად ვიღაცის მეშვეობით აქ იქნება მაგარი როგორ ვიგითხრათ იცით როცა დაუშვათ ადამიანი ეძებს გზას როგორ გამოვიდეს დაუშვათ იმ სიტუაციიდან რომელიც მას არ მოსწონს აი დაუშვათ მაქსიმალურად ან ისწავლის ან ვიღაცა გამოჩდება ან თვითონ ნახავს ინფორმაციას იმისათვის რომ როგორ გაომკლავდეს აი როგორ გამოვიდეს აქედან იმიტომ რომ კი შეიძლება დაუშვოთ კიდევაც ნერვიულობ ნუ ხო გეუბნებით რომ აქ გეუბნებიან თქვენ რჩევაში რომ არ დანებდე იმოქმედე რა იმიტომ რომ სიტუაცია როგორია იცით რომ დაუშვოთ ელოდებით თქვენ ახლა ნუ კლიენტებთან მუშაობთ ხო დაიწყებთ მაგის გამოძიებას ანუ даже როგორ არის იცით აქ ნუ აქ რაღაც გამოსვლა არის სიტუაციიდან იმიტომ ნუ ცუდი სიტუაციიდან ასე ვთქვათ რა ანუ ან ნუ ვიღაცის მეშვეობით ყველა ვარიანტი რა ყველა ვარიანტი ვიღაცის მეშვეობით რა კი იმიტომ რომ ვიღაცისთვის იქნება როგორი მომენტი შეიძლება თქვენ კიდევაც მოგიწევთ და უშოთ აი საბუცელოდებოდი დითხანს ხო არის მაგალითად მომენტი და საბუცელოდებით ახლა მე ვიცი გოგოები ბევრი არიან რომ სჭირდებათ საბუთი იმიტომ რომ საბუთი რომ იქნება მე როგორ ჩემი ასეთი ხელფასი არ იქნება დაბალი დაუშოთ ხო უფრო კარგად ვიქნები და ამიტომ თქვენ მოგეცემათ საშუალება იმისი რომ თქვენ აუცილებლად ამ საბუთს გააკეთებ და ეს საბუთი თქვენ მოგიტანთ მართლა მაგარი წინსვლას იმიტომ რომ დროა უკვე დროა რო არის თუ დაუშვოთ ეხლა თქვენ თვითონაც ხვდებით რომ აქ თუ ნუ არ არის უკვე ესეთი სიტუაცია კი ბატონო ხო
Ai, ეს იქნება ზუსტად. Ხო, გეუბნებით, რომ აქ საბუთი თუ დაუშვოთ თქვენ საბუთზე არის ლაპარაკი. Დაკე დავწერ, ნუ დაინახოთ. Საბუთზე თუ არის ლაპარაკი, აუცილებლად თუ დაუშვოთ ახლა რაღაცა სასამართლოში არის თქვენი საქმე, ხო? Აუცილებლად მოგება გექნება. Თუ დაუშვოთ, ნუ ანუ მოიძებნება გამოსავალი, როგორ აქედან გამოხვიდეთ, ხო? Თუ დაუშვოთ არის სიტუაცია, რომ თქვენ ახლა ანუ სიტყვაზე აფორმებთ, აკანონებთ თქვენს საქმიანობას, ხო? Აუცილებლად გექნება დახმარება და ეს მოგიტანთ თქვენ წინსვლას, იმიტომ რომ წინსვლას გვევლენთ თქვენი ახლა ხართ როგორ იცით, ანუ უკვე აქ ადამიანი თვითონ ხვდება, რომ რაღაცა უნდა გავაკეთო მე და პრინციპში გეძლევათ აი ეს საშუალება. Იმიტომ რომ როგორ არის, ვიცით, მე ახლა შემიძლია გითხრათ, რომ შეიძლება დაუშვით თქვენ კარგად ხართ ახლა, მაგრამ უფრო კარგი მომენტი იქნება, იმიტომ რომ აქ ესეც გააჩინი ახლა ხუთიანი პენტაკლები, შეიძლება თქვენ დაუშვით ახლა 1000 ლარი გამდა, კიდათ 10000 ლარი, ან 1000 ევრო და 10000 ევრო გინდათ, ხო? რატომ არა, უნდა გინდოდეთ, ხო? მაგრამ იცით რომ რაღაცა უნდა დავაკანონოს სიტყვაზე, ხო? რაღაცა, ანუ თუნდაც ხელფასის, ნუ ჩვენ ახლა ხებზე გადავალთ, მაგრამ აი ეხლა პრინციპში ეს თემები სულ ყველა ერთმანეთთან დაკავშირებულებია, ხო? Და ამიტომ აგაც არის რა, რაღაცას ნახავთ თქვენ გზას რა, რომელიც ეხლა თქვენ გაწუხებთ რა. Ანუ ეგ მომენტი იქნება აუცილებლად, კი ბატონო, აუცილებლად, კი. გამოდიხართ, კი, გაგიხარდება ძალიან, იმიტომ რომ ხო გეუბნებით რაღაც, ანუ რასაც ეძებთ თქვენ აქ გზას, ამ ახალ ეტაპს, თქვენ ყველა ვარიანტში მაგას მოძებნით რა. Და უფრო შენარჩუნება იქნება თქვენი საქმეს და უფრო ეს საქმე, როგორ არის იცით, ანუ თითქოს ეი ხო დაუშვოთ ქონდათ, ნუ საქმიანობა თქვენი გაძლიერდეს შემოსავალს, ხო? აი უფრო მეტს მიიღებთ მე. Ანუ აქ როგორი მომენტია, იცით, თუ დაუშვათ თქვენ ეხლა ხართ, ნუ მუშაობთ, დაუშვოთ თვით დასაქმებულები ხართ, ხო? Ანუ მაგრამ კანონით არა გაქვთ თქვენ ეს, ნუ დაკანონირებული არა გაქვთ, ხო? ან დაუშვოთ თქვენ ეხლა ну, რაღაცა მცირე ბიზნესი გაქვს. Ან იცით თქვენ, იცით რომ რამე გჭირდებათ რაღაცა საბუთი და ძალიან კარგად. იცით თქვენ რომ ეს საბუთი რომ ექნება, აუცილებლად მექნება წინსვლა და მართლაც გექნებათ. Მართლაც გექნებათ, იმიტომ რომ აი უფრო დასტაბილურდება სიტუაცია, უფრო კარგად იგრძნობთ თქვენ თავს, უფრო ანუ აქ დაგეხმარებათ მაღალი ძალები ყველა ვარიანტში, რომ დრო მოვიდა, ნახეთ მე გითხარი ბევრჯერ უკვე, რომ არის ეს წელიწადი არის ძალიან ძალიან კარმული და ყველანაირად თუ ჩვენ დაუშვოთ ან ბიზნესი გვაქვს, ან ნუ სჭირდება თქვენს ბიზნესს, ხო, თქვა და კანონიერება აუცილებლად საბუთი ტიპი გააკეთე, იმიტომ რომ წაგერთმევად უკვე ეს იქნება, ანუ როგორ არის ეს, თუ შენ ახლა გადასახადებს არიხდი, ხო? თუ და არალეგალურად ხარ და იცი რომ შეგიძლია გააკეთო საბუთი, მაგრამ რატომღაც არაკეთებ, კარმა აქ ნუ ეგრევე შეგაწუხებთ. ამიტომ ეცადეთ მაქსიმალურად, რომ თქვენი საქმიანობა იყოს დაკანონიერებული. Да, ფინანსები. Промере аринанут, ро ратом асе хтеба ჩემთან. Ай, იმიტომ არის, რომ აუცილებელი დაკას იმპერატრიცა დავამალოთ ცოტა, თორე ძალიან შეშველი ყავს. Так, შემდეგი ვნახოთ ახლა ჩვენ ფინანსები. Так, ეს ახლა რა ხდება? Так, რატო ხდება ამდენი? А, ხო, ეს ხო ის წამოვიდა. ეს უკვე აქ. Да, ეხლა რა ხდება? პრინციპში მე შემიძლია თქვა, რომ აქ ადამიანი უკმაყოფილო არ არის, ნამდვილად არა. კი, იყო შეიძლება რაღაცა მომენტები და ხარვეზები, მაგრამ საერთო ჯამში მე შემიძლია თქვა, რომ არის აქ კარგი სიტუაცია და პლუს კიდე შეიძლება თქვენ ну, ცოტას ნერვიულობდეთ, შეიძლება დაუშვათ, მაგრამ როგორც ისეთი რომ ну, როგორ იცით, შეიძლება ეჭვი ქონდათ რაღაც მომენტებში, შეიძლება, ანუ აქ უფრო როგორ არის, აქ შეიძლება თქვენ თუ ვინმე გაქვთ ახალი რამე საქმე, ან დაუშვოთ ფიქრობდით, რომ თქვა პრინციპში,
rugi tra, sudat har, n-am duat ara har, sudat magam, da, ușor te-a făcut ahali rame, ahali sfo, ahali cliente bi, ahali tkvat, nu, finanțe bi, sajde, n-șe modi sfo, zogi stui sfo, ahali cina da deba, și li ba arts, nu, condat argi și ta vaze ba, da, ușor te-a făcut, nu, ovo și n-tho, va și rut cu sudat ari, dar rame, ara, tundat și li ba, iuko, ag, da, ușor, vihața sunda, moeveța, tkvante, spuli, da, ușor, ho, da, tkvante, ne chlapi crob de travit seba, a halit se nada de baris, da, harit sude, tkva tik neba ara magram, da, la parake, ci liba da mi a nehla, i o gada, nu, gada spotile bas, i reb de situaze magram, tkven da om tkicet acro, es sakme, nu, anu tkven ak gamoacine traicet, ro da om tkicet da mi a nepsro, mi era tăc tava zob, es kargi aris, ho, da, kma opili darcet, am și mosavlit. Tunat ojaxshe da ushot sheileba ragas movalioba kondat kide tkvat ekhla tken dagemadat ragas akhali sheileba uars ambobdet magam tken gitkres ro kide dagemadet ai egeti momentebia ra ak vigaze sheizleba skvatashoris aris tankha dagjirda tken mouludnilat sheileba mogividat da ushot ekhla bina iqidet an bina ikiravet, an bina tkva tehla, nu, an sheba opisi ahali, da ushvat es ari. Kide sheizleba iset kai samsakhurshi mokhtit, sadats ukve shekta, nu, shekpieden ro kargi geknebat ik shemosavali, esets aris ra, anu aris egeti ragasa. An da ushvat konda tken ehla interviu da გითხრეს რომ კი ბატონო მიგიღებთ, იმიტომ რომ შენ ნუ ჩვენთვის კარგი ხარ რა და უშო თუ თქვენ სამსახურს ეძებთ, ანუ ჯახში თქვათ მუშაობას ეძებდეთ, აქ ეგეთი სიტუაცია არის. ნახოთ ახლა რა იქნება, რა იქნება, რა იქნება, რა იქნება. აქ არის როგორი მომენტი, პრინციპში აჰა აი ინტერნეტიდან. აქ არის როგორი მომენტი, იცით, გავიხარდებათ რაღაცა გაგიხარდებათ, იმიტომ რომ შემოსავალი გექნებათ აუცილებლად, აქ ხო გეუბნებით, აი დაჟე როგორ არის, იცი? აი თითქოს არაფერს არ ვაკეთებ და ფული მაინც მოდის. არ ვიცი, ვისთვის არის ეს ინფორმაცია, მაგრამ წამოვიდა გეუბნებით, რომ ანუ თქვენ რო დაუშვათ, იყოთ შეწუხებული იმაზე, კიდე რა გავაკეთო, კიდე რა არა. აქ მართლა თქვენ კმაყოფილი იქნებით იმით, იმ შემოსავლით. ბევრი იქნება, ცოტა იქნება. Gaharebuli იქნებით, იმიტომ რომ ვინც მუშაობს კლიენტებთან, კლიენტების გეყოლება და ხალე, ანუ უფრო ადვილად, რომ იცით როგორ არის, ანუ ეს არის როგორი მომენტი, როცა შენ დაუშვათ, არ უყურებ ფინანსებს, რომ ეს არის რაღაცა რთული, რაღაცა ძნელი, აი ეგეთი მომენტები თუ არ გაწუხებს, ხო? Მე შემიძლია გითხრათ, რომ თქვენ აქ ადვილად მიაღწევთ იმას, რასაც ფიქრობთ, რა. Ну, ეს ფულის თემა საერთოდ ძალიან საინტერესო თემა, ამაზე ბევრი შეიძლება ელაპარაკო, მაგრამ ну, უბრალოდ იცოდეთ, რომ აი თუ რასაც უფრო თქვენ მსუბუქად შეხედავთ სიტუაცია, არ ენერვიულებთ, უფრო თავის უფლად შემოგივა თანხა და მე შემიძლია გითხრათ, რომ აქ თქვენ თუ ხართ რამე საქმე დაკავებული, აი დაუშვით ეძებს სამსახურს, ხო? ან დაუშვით ხართ დაკავებული რამე ბიზნესით, ისეთი რომელიც თქვა და ნებისმიერი საქმიანობა საჭირო, აუცილებლად ინტერნეტში, ინტერნეტ სივრცეში თქვით, რომ თქვენ ვინა ხართ. Იმიტომ რომ თქვენ შეიძლება იყოთ მაგარი, თქვა სპეციალისტი უმაგრესი დონის, მაგრამ თუ მარტო თქვენ იცით ეს, ფული ვერ მოვა, კლიენტი ვერ მოვა, ადამიანები ვერ გაიგებენ, თქვენ რითი შეგიძლიათ იყოთ საჭირო ადამიანებისთვის. ამიტომ აუცილებლად, აუცილებლად უნდა გამოხვალთ თქვენ აქედან, ამ სირთულიდან გამოხვალთ, მაგრამ ნუ არ თულებთ სიტუაციას, გეუბნებით, რომ ნუ გეშინიათ, დაანახეთ სამყაროს, რომ თქვენ მართლა შეგიძლიათ მიიღოთ, ну, იყოთ საჭირო სხვა ადამიანებისთვის და აუცილებლად გაგიმართლებს. კი ბატონო, აი ფართუნა. და მე რა შემიძლია იგით, რა ასე ეს როგორი პერიოდი დაგეწყებათ, იცით? დამთავრდება რაღაცა პერიოდი, როცა თქვენ ბევრი შრომა გიწევდათ,
და აქ შემიძლია გითხრათ, რომ აი პრობლემა ფულთან დაკავშირებით თითქოს იხსნება და აქ როგორი თემა იცით, ეს პერიოდი, აი დაუშვათ თქვენ ახლა, აი აქ მოხდეთ ახალ სამსახურში, ახალ ოჯახში, ახალი ბიზნესი, ახალი საქმე, რაღაც ახალი დაიწყეთ. ეს იქნება უკვე დიდი ხნის თემა არის. აქ არ არის ჩვენ გვუყურებთ მხოლოდ ერთი კვირის, არა. აქ თითქოს გვაჩვენებენ ჩვენ, რომ ეს უკვე მასზე წამოვა, აი სულ, გაიგეთ, ანუ დიდი ხანი, მოდეთ ასე ვთქვათ რა, დიდი ხანი იქნება, იმიტომ რომ პერიოდი რაღაცა აქ დასრულდა, გაიგეთ, თქვენ ბევრ ამას აკეთებთ იმისათვის, რომ ეს ყოფილიყო და რაღაც აი სტაბილური რაღაცა სიტუაცია იპოვეთ, თქვენ სტაბილური სამსახური, სტაბილური ოჯახი, სადაც მუშაობთ, სტაბილური ბიზნესი, გაიგეთ, სტაბილური კომპანია, თქვათ, სადაც უკვე იქ პრობლემა, თქვათ, აი ფულზე თქვენ არ გექნებათ, ანუ ხელფას არ არის, არ დაგიგვიანებს თავის დროზე მოგივათ, თუ დაუშვათ ახლა კლიენტურასთან, მუშა კლიენტი მოდის და ასე შემდეგ. ხო მიმეხტეთ? და ეს არის იმენა, რომ ვარსკვლავს რო დაიჭერ, გაიგეთ, რომ აი შენ ვარსკვლავს რო დაიჭერ და იმიტომ რომ მაგა აქ ადამიანი ბევრ ამის აკეთებდა და ეს არის უბრალოდ კიდე აი აქ მე რო გიოთხარი დააკანონეთ და მართლა გაგემართლებს რა, ეგაც რა, თუ თქვენი ბიზნესი გაქვს დაუშვათ ახლა, აქ ესეც გაითვალისწინეთ აუცილებლად. ურთიერთობა ჩვენი საყვარელი, ხო? რა ხდება ურთიერთობლივ კავშირში? так, აქ შემიძლია გითხრათ რა. აქ არის როგორი ვარიანტი. შეიძლება თქვენ ვიღაცას ექნება ურთიერთობა კავშირში, ხო? ურთიერთობა ცოტა так, მოდეთ, მაგა ისე არ მინდა რა, ჯერჯერობით იყოს გაშლილი. ხო, კარგად ჩანს, ხო? ანუ ნახეთ, აქ შეიძლება იყოს როგორი მომენტი, დაუშვათ, ხო? თქვენ ვიღაცა არ იცით, რომ ძალიან დიდი მოწონება, კარგი, ვიღაცა ადამიანს მოსწონ ხარ ძალიან, რა, მაგრამ თქვენ ეს არის, ან ვერ ამჩნევთ, ან არ გინდათ შემჩნევთ, მაგრამ თქვენ მაგას იცნობთ. აი ვიღაცას ეგეთი თემა იქნება რა. თქვენ მაგას იცნობთ, მაგრამ როგორ იცით, შეხვედრა შეიძლება ქონათ, მაგრამ თქვენ არ იცით, მაგრამ კიდე როგორი მომენტი არის, იცით? ვის იქნება? თქვენ გაიცანეთ ვიღაც ადამიანი პიროვნება და ეს ადამიანი მართლა თქვენ მოგწონთ. მაგრამ შეიძლება ქონათ შიში, რომ აი რას ფიქრობს ჩემზე, მოვეწონე, არ მოვეწონე, ხო ხდებით რა, შეიძლება ახალი გაცნობილი იყო და ეგაც არ არის გამორიცხული. თუ დაუშვათ თქვენ ხართ ურთიერთობაში, შეიძლება თქვენ ეხლა არ იცით, აი დაუშვათ, ну, წაიჩუბეთ, ან დაუშვათ ეხლა რაღაც არასასიამოვნო რამ მოხდა თქვენ, ну, თქვენ შორის და თქვენ არ იცით ეხლა, ну, შიში გაქვთ, აი რას ფიქრობს, არ იცით, გაიგეთ რა ხდება? აი რას ფიქრობს ეს ადამიანი? ანუ უნდა თუ არა ჩემთან ურთიერთობის გაგრძელება? აი ეგეთი რაღაც შიშები გაქვთ, აი გავაგრძელებთ, არ გავაგრძელებთ? ну ეგეთი რაღაც ენერგიები მოდის, აი მაგრამ რა იქნება ასეთი სიტუაციებისთვის, აბა ნახოთ ჩვენ. ну რა იქნება? და იქნება ყველაფერი კარგი, იმიტომ რომ თუ გაცნობაზე ალაპარაკი, აუცილებლად გაიცნობთ, ანუ თქვენ იმ პიროვნებას, რომელიც დაუშვათ თქვენ ახლა აზრზე არ ხართ, ეს ადამიანი აუცილებლად გამოაჩენს თავს და ყველა ვარიანტში თქვენ მომზე არის. ანუ ყველა ვარიანტში გეტყვის, რომ აი, ну გაგიცნობს რა, ასე ვთქვათ, ხო? თუ დაუშვათ ახლა ეს სიტუაცია თქვენ რო არ იცით, რო აი როგორ იქნება ჩვენი სიტუაცია, ეს დაძაბული სიტუაცია მოგიხსნებათ ყველა ვარიანტში რა. და იქნება ისე ბედნიერება და ასე შემდეგ. ну შეიძლება ახლა 1000 სიტუაციები შეიძლება იყოს, რაღაც შეიძლება ადამიანი არ იყოს ხასიათზე, რაღაც გითხრა წავიდა და თქვენ ელოდებით მაგას, ხო? თუ ну მე შემიძლია გითხრათ, რომ აქ იქნება მართლა ძალიან კარგი შეხვედრა, აქ იქნება ძალიან კარგი დაძაბულობა, მოიხსნება ყველა ვარიანტი, აუც მოიხსნება ეს დაძაბულობა. და კიდე ერთი ვარიანტი, თუ თქვენ აპირებდით წასვლას დაუშვათ ურთიერთობიდან, ხო? მაგრამ კონდათ, ხარიცოდეთ როგორ უნდა უთხრა. ძალიან მშვენივრად კარგად აუხსნით და ყველაფერი კარგად ჩაივლის აქ.
იმიტომ რომ ნახავთ თქვენ საჭირო სიტყვებს, ნახავთ თქვენ მიდგებოდა, მიუდგეთ და ასე შემდეგ და ყველა ვარიანტში სრული სასრულება არის აქ და გეუბნება თქვენ რომ არ შეგეშინდეთ, თქვენი ფიქრო თქვენ თავზე და ყველაფერი ძალიან კარგად იქნება რა, არაფერზე არ ენერგიულობთ რა. ხო. აი ეგეთი იყო ჩვენი დღევანდელი პროგნოზი, იმედია რომ ცოტაც დაგეხმარეთ. Da, მეკისურეთ როგორც ყოველთვის ბედნიერებას და ყოველფერს მხოლოდ და მხოლოდ კარგს და კიდე გეტყვით რომ ამ ვიდეოს ქვეშ არის ლინკები, ახალი ჩატი გვაქვს გახსნილი, სადაც ჩვენ ყველა სფეროებზე ვილაპარაკებთ. Ну, რა თქმა უნდა, კლუბში თუ გინდათ მობრძანება, იმაზეც არის იქ ინფორმაცია. Da, ვისაც ტარო აინტერესებს, იქ კიდე არის ვიდეოს ქვეშ გადასასვლელი ლინკი ჩატში, სადაც არის მარათონი ჩაწერილი, რომელიც ჰქონდა ჩვენ სამდღიანი მარათონი. Უკვე 1 თებერვალს ჩვენ ვიწყებთ სწავლას. Და პირველი ნაკადი წამოვა. ხო და იქ შეგიძლიათ ნახოთ მარათონი, ვისაც ტარო გაინტერესებს, როგორც კითხულობ, მე იქ ცოტას ანუ ცოტას კი არა, კაი ბლომად ინფორმაციას ვაძლევ, საინტერესო. ეს იმათვის, ვისაც ტარო უშუალოდ აინტერესებს, როგორც ინსტრუმენტი. Всё чему каргабо, ძალიან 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 მიყვარხართ და გისურვებთ ყველაფერს, ყველაფერს, ყველაფერს კარგს.